ფაქტები მზეზე, რომლის ცოდნამაც შეიძლება უფრო ლაღი, უფრო ლამაზი და უფრო ენერგიული გაგხადოს. პირველი, D ვიტამინის გამომშავება. დიდი ალბათობით პირველად არ გესმის, რომ მზის სხივები D ვიტამინის სინთეზს უწყობს ხელს, რაც მნიშვნელოვანია ძვლების ჯანმრთელობისთვის, იმუნური სისტემის გაძლიერებისთვის და ისეთი დაავადებების პრევენციისთვის, როგორიცაა რაქიტი, ოსტეოპოროზი და გარკვეული სახის კიბო, მაგალითად მსხვილი ნაწლავის. მეორე, ფსიქოლოგიური სარგებელი. მზის სხივები ზრდიან სეროტონინის გამოყოფას, რაც აუნჯობესებს განწყობას და ამცირებს დეპრესიისა და სეზონური აფექტიური აშლილობის სიმპტომებს. მაგრამ აქ ადამიანები საერთოდ არ ითვალისწინებენ მთავარს. იმ დროს, როდესაც მზე პიკშია და ულტრაიისფერი სხივები 10 ქულიან შკალაზე 3-ზე მეტია, დიდია იმის ალბათობა, რომ კანი დაიწვათ. ამიტომ მაქსიმალურ სიფრთხილე უნდა გამოვიჩინოთ მზესთან კონტაქტის დროს. და ისეთი დიდხნიანი ზემოქმედება, როგორც მაგალითად რუჯს აქვს, ამან უკვე შეიძლება ფატალური მდგომარეობას კი გამოიწვიოს მომავალში. ხოლო მზის სხივებისგან გამოწვეული კანის მუქი შეფერილობა, რომელიც საბედნიეროდ მე არ მაქვს, პირდაპირ ნიშნავს იმას, რომ თქვენი კანი დამწვერეა. ამიტომ თუ დღემდე გონია რომ რუჯი სასარგებლოა, ძალიან ცდები და ტყუილშიც ცხოვრობ. და ამის გასარკვევად შეგიძლია ჩემ წინა ვიდეოს უყურო, ან მინიმუმ შენ თვითონ მაინც დასერჩე.